Sopel Tamarisis Sajaro Skolis Mostavlebma, Achlat Rehabilitirebul Kulturis Sakhlis, Shenobashi Humoris Tulisaga Mogamartes, Ghonisiebashi Monatsileoba Sajaro Skolis Svadasva Klasis Mostavlebi Iqebnen, Akhalgazirdebi Maqureblis Tinashe Simgherebit, Tsekvebit da Sakhalis Sketchebit Tsarsknen, Rogorc Chuenten Saubrises Ghonisiebis Monatsileobma Aghnichnes, Es Rigit Meore Humoris Tulisaga Moa, Romelsats Kulturis Sakhlis Rehabilitatsiis Shemdeg Atareben, Ghonisiebam Tamariseli Maqureblis Moatsoneba Daimsakhu. Dum da na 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 ვისვენებდნენ სკოლარიყო დაწყებული და ჩვენ გვინდოდა რომ ეს დრო გამოგვეყენებინა და უბრალოდ გავუკეთებინა პირველი კონცერტის მერე ძალიან მოეწონა ხალხს ეს ყველაფერი და მაგის მერე გვინდოდა რომ ისევ ესეთი გაგვემეორებინა და არიყო არაფერი აუცილებელი რომ ამას მაგალითად რამესთან დაკავშირებით გვექნა ეს ყველაფერი და ამიტომ ყველაფერი ისე გავაკეთეთ რომ ხალხს მოეწონოს ეს ყველაფერი და იუმორისტული კონცერტი არის და სულ იუმორისტულად გრძელდება და ჩვენი დაწერილია ეს ყველაფერი დიახ კმაყოფილი ვარ ძალიან გამიხარდა რომ ასეთი ღონისძიება ჩატარდა და მინდა რომ ასეთი რაღაცები ხშირად ჩატარდეს რათა მაყურებელმა უფრო რათა სოფელი გამოცოცხლდეს უფრო და